მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე სასწრაფოდ თქვენ ის უნდა იცოდეთ. ნახუთება, ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით თქვენთან მიმართებაში, რა უნდა იცოდეთ ის რაღაც, რაც იქნება ერთგვარი გაფრთხილება თქვენთვის ტაროს აგარ. რა უნდა გაგაფრთხილოთ ტარომ? ნახოთება. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო. თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. თქვენი მყოფებით ეხლა ისეთ პერიოდში, როცა რაღაცა დასრულდა თქვენ ცხოვრებაში, ეს იყო რაღაცა მტკივნეული დასასრული, ან გრძნობთ, ორ შემთხვევაში ინტუიციურად გრძნობთ, რომ რაღაცა დასასრული მოდის. შეიძლება ითქოს, რომ აი შინაგანად უკვე თითქოს ეგუებით აი ამ აზრს, რომ ეს უნდა მოხდეს. ეს არ იქნება სასიხარულო თქვენთვის, ეს იქნება პირიქით მტკივნეული, მაგრამ თან აქვე არ დაგავიწყდეთ, რომ ყველანაირი განსაცდელი ჩვენს სულზე მოქმედებს. იცით რა არის, ვერ ვიტყვი, რომ ყველანაირი განსაცდელი, მოდით. ჩვენი ახლობლები იყვნენ კარგად ჯამრთელად, პირველ რიგში მოდით ასე ვთქვათ, ჩვენი საყვარელი ადამიანები იყვნენ ჯამრთელად და კარგად, მათზე გვესმოდეს ყოველთვის კარგი, ბედნიერად იყვნენ და ჯამრთელად. დანარჩენი თუ რამე განსაცდელი შეგხვდებათ, ყველაფერი მიიღეთ როგორც სამყაროდან გაკვეთილი, ეს არის თქვენთვის საჭირო, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. აქ ჩანს განსაცდელი, აი ესეთი კოშკი, ეგრეთ წოდებული კოშკი. კოშკი ეს არის, როცა რაღაცა სიტუაცია წდება, ინგრევა რაღაცა ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა. თქვენ უკვე შეგუებული ხართ ამასთან და ვნახოთ აბა პიროვნება, რომელიც აი ამ კოშკის, აი ამ ენერგეტიკული რღვევის და ნგრევის ავტორია. პიროვნება, მინდა გითხრათ, რომ პიროვნებისგან, ვისგანაც მოდის აი ეს ნეგატივი, რის გამოც თქვენ ცხოვრებაში დაინგრა თუ დაიშალა აი სიტუაცია, ეს პიროვნება საჭიროებს მკურნალობას. მისი ფსიქოემოციური, მენტალური მდგომარეობა არ არის ჯანს აღად. ამიტომ ამ ადამიანს სჭირდება მკურნალობა, მისგან მოდის ძალიან დიდი ნეგატივი. მოდით ვნახოთ ეხლა თქვენ რამდენად ხართ გადარჩენილი, ასე ვთქვათ, გადარჩენილი ამ სიტუაციიდან. ამ სიტუაციაში უფრო ზუსტად, ამდენად ხართ, ამდენად იმყოფებით სამყაროს მიერ დაცული, როგორ იზრუნა სამყარომ თქვენზე. აბა ნახოთ, შევხედოთ. შეხედეთ. თქვენი მყოფებით, აი შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი როგორც კოსმონავტი ხომ გინახავთ რაღაცა სკაფანდრაში რომ არის, ხო? აი ესეთ. ან და რა გვინდა კოსმონავტი, კვერცხი ავიღოთ, კვერცხი. კვერცხი, რომელიც ნაჭუჭია, ხო? აი კვერცხის გული, რომელიც არის, რომელსაც უფრთხილდება ეს ნაჭუჭი, რომ არ დაზიანდეს, ხო? მისგან ხო ცოცხალი ორგანიზმი უნდა განვითარდეს წიწილას სახით, ხო ესე? აი ასე გვიფრთხილდება ჩვენ სამყარო. ნახეთ, როგორ სფეროში ხართ, ხედავთ? აი ასე გიფრთხილდებათ სამყარო თქვენ. ასე გაგიფრთხილდათ თქვენ. ასე მოგიფრთხილდა თქვენ. ასე რომ მიიღეთ თქვენ აი ეს მოცემულობა, აი ეს კოშკი, ეს ნგრევა, ეს რღვევა, რაღაც ეს სიტუაციის, თუ ოჯახია, თუ რაღაცა ურთიერთობა, მიიღეთ როგორც გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი. სამყარო გვიფრთხილდება ჩვენ. საჭირო იყო ალბათ ეს, რაც მოხდა, და ეს პიროვნება არის გასული. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას გასულს თქვენი ცხოვრებიდან. ამ პიროვნებას ხედავს გასულს და თქვენ ჩანხართ
თქვენ ჩახართ მთლიანად სამყაროს ენერგიებში, ენერგიების გარემოცვაში. კმაყოფილი აი ამ სიტუაციით, თუმცა მტკივნეული სიტუაცია, მაგრამ მალე მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი, რაც მოხდა, თქვენი კეთილდღეობისთვის მოხდა. ნახოთ ეხლა, რაც უნდა იცოდეთ აუცილებლად, სასწრაფოდ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, ტარს. რაც უნდა იცოდეთ. თქვენ გელოდებათ დიდი სიხარული. დიდი სიხარული, დაბა ვნახოთ. და აგრეთვე ანგელოზის მფარველობა. მიაქციეთ ყურადღებას, ყური დაუგდეთ თქვენს ქვეცნობიერს, რას კარნახობთ გული. და ეს წყალქვეშა დინებები ვნახოთ, აბა ის ადამიანები, ვინც არიან თქვენს მიმართ უარყოფითად განწყობილი. არის პიროვნება. უარყოფითად განწყობილი არა, მაგრამ დისტანციაზე იმყოფება ეს პიროვნება. ვერც იმას ვიტყვი, რომ თქვენი ცუდი გაეხარდება. პირიქით, ის გითვალთვალებთ, გადევნებთ თვალყურს, უყურებს თქვენს ცხოვრებას, გაგვირდებათ და ერთობა. ერთობა, ამ პიროვნებას თქვენ უყვარხართ, ის ზრუნავს თქვენზე. თქვენი ჰარმონიული ურთიერთობა სამყაროსთან, მაგრამ იცით რა, როგორი დაღლილი ხართ. ჩანს თქვენი ემოციური დაღლილობა, აი გამოფიტულობა. გამოფიტულობა ემოციებისგან, ხართ დაღლილი. Ну, вешният თქვენი სამეგობრო თუ ახლობლები თქვენს მხარეზე არიან, ისინი შეგიმსუბუქებენ დარს, ყველაფერს. და ნახოთ აბა თქვენი მომავალი, რაც უნდა იცოდეთ. თქვენი მომავალი, თქვენ ხართ პიროვნება, რომელიც არის ძალიან მიზანდასახული, ძალიან მიზანმიმართული, ძალიან იმედიანი და რწმენით სავსე. და ამავე დროს თავისუფლების მოყვარე. და ამავე დროს თავისუფლების მოყვარე. მაგრამ თან აქვე ერთი გაფრთხილებასავით მინდა გითხრათ, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ ეს თავისუფლება. ზომიერება არის საჭირო ყველაფერში, ხო? ზომიერება. რაღაცა ბედნიერებას აღწევთ თქვენს ცხოვრებაში, პირად საკითხებში თუ ზოგადად, კმაყოფილება ჩანს თქვენი და ჯობს რომ იფიქროთ აი ამ ბედნიერების შენარჩუნებაზე, რომ არ გაგისხლტეთ ხელიდან და დიდხანს იყოთ ამ ბედნიერებაში. მოდით ნახოთ ახლა თქვენი შესაძლებლობები, მენტალური შესაძლებლობები. ვინც ნატრობს შვილს, ვინც ნატრობს დაქორწინებას, საყვარელი ადამიანის გამოჩენას თავის ცხოვრებაში, ეს მათთვის არის მოთმინებით, მოთმინებას საჩუქრდება სამყაროს მიერ და ვინც ელოდება შვილს, მიეცემა შვილი, ვინც ელოდება ბედს, მიეცემა ბედი. და შემდეგ ნახოთ, აბა მესამე არკანი წამოვიღოთ. მესამე არკანი ამოვიღოთ, ეს არის პიროვნება, რომელიც უბრალოდ კმაყოფილია და ღებულობს ამ სამყაროდან, აი მადლს ძალიან თავმდაბლურად. გესმით, თავმდაბლურად და მისთვის უცხოა ამპარდავნება, მისთვის უცხოა მეტიჩრობა და ღებულობს ამას როგორც საჩუქარს, ღვთის საჩუქარს და მადლიერებას გამოხატავს. შემდეგ ვნახოთ აბა, ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, სასწრაფოდ, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. პრინციპში უკვე მშვენიერი ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ თქვენ, აი აქ ჩანს ეს ყველაფერი. ვინც ელოდება შვილს, მიეცემა შვილი, ვინც ელოდება ბედს, მიეცემა ბედი, ვინც ელოდება თავისუფლებას, მიეცემა თავისუფლება. სამყარო თქვენს მხარეს არის. აგერ ნახეთ თქვენი სიხარული, ბედნიერება, ძალიან კარგი არკანებია, დაცული ხართ სამყაროს მიერ. როგორც კვერცხი ნაჭუჭში, ისე სამყარო გიცავთ თქვენ.
თქვენ ხართ გაწონასწორებული პიროვნება და ეს არის ძალიან კარგი. რაც მოხდა წარსულში, ეს იყო საჭირო და მოხდა. გაუშვით. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, ხო გაგიგიათ. აბა ვნახოთ სამი კარტი თქვენთვის. სუფთასულის ადამიანი ამოვიდა აქ და მესამეც ამოვიღოთ. აი ამ სამი კარტით ამოვიდა უკვე ყველაფერი ნათქვამია აქ. სუფთასულის ადამიანი, რომელიც ეს არის ყველაზე, აქ აწერია სულელი. ხო? სულელი. ეს რას ნიშნავს? ეს გამოუცდელი ადამიანი, სუფთასულის ადამიანი, რომელიც ძალიან ადვილად არის მოსატყუებელი, ხო? წაარტყავენ, წამოარტყავენ, დაეცემა, ისევ ადგება ფეხზე, ისევ გაიღიმებს. მტერს უღიმის, მტერს შეიძლება, მტერი შეიძლება ჩაიხუტოს გულში, იმიტომ რომ ადვილად პატიოს. ეს ადამიანი ვერ ხედავს მტერში მტერს, გესმით? ამ ადამიანისთვის მტერიც კი მოყვარია. ამ ადამიანმა არ იცის რა არის მტერი. მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თვითონ არის სუფთასულის, გესმით? აი ასეთი ხართ თქვენ. აი ნახოთ ახლა შემდეგ ნახეთ სილაღე, ბავშვური სილაღე, რომელიც გახასიათებთ. შეიძლება ისიც მოხდეს, ისიც მოხდეს, აი როიტყვიან წისქვილის ქვა დატრიალებულაო თქვენს თავზე. აი ისეთი სიტუაცია, მაგრამ ამ ყველაფერს არ შეუშლია ხელი თქვენი სულის განვითარებისთვის. არ შეუშლია ხელი, გესმით? პირიქით, ვითარდებით, იღიმით, პოზიტივს ინარჩუნებთ და გადმოდის მადლი თქვენზე. ენერგეტიკული არხები ჰარმონიულად მუშაობენ და ნახეთ რა ხდება. ნდობა. თქვენ დაცული ხართ უმაღლეს დონეზე სამყაროდან. თქვენ შეგიძლიათ ენდოთ სამყაროს ხელის გულზე გაგიყვანთ. მდინარის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე ისე გადაგიყვანთ, რომ ერთი წვეთი წყალიც არ შეგეხებათ. გესმით? რისი თქმა მინდა მე, რაც გაქვთ დასახული მიზნად, რაც გაქვთ დასახული მიზნად, აი შვიდობიანად მიაღწევთ ამ ყველაფერს. ისე რომ აი უპრობლემოდ, უშფოთველად. ეს არის ნდობა. მიენდეთ. მიენდეთ ბეთს. მიენდეთ და ყველაფერს მიაღწევთ იმას, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. ხო, აქედან ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ყველაზე იღბლიანი, ყველაზე წარმატებული არკანები ამოვარჩიოთ, მაგალითად, რომელი? აი ეს, მაგალითად, ვისაც გინდათ შვილი, რომ გეყოლება და ვისაც გინდათ ბედი, რომ მოგეცემათ ბედი. ეს, მაგალითად, სადაც შანს თქვენი ბედნიერება. კიდევ აი ეს დაცულობა, სამყაროს მიერ დაცულობა. და ესეც. და ესეც. შედგა პროგრამა თქვენთვის და ესეც ძალიან კარგია, ჩემოკარგებო. აი ეს ხუთი არკანი. შედგა პროგრამა თქვენი წარმატებისთვის, თქვენი მშვიდობიანობისთვის, თქვენი კარგად ყოფნისთვის. მე მგონი ღირდა ამ ვიდეოს ყურება. და თქვენ გეცოდინებათ, რომ ძალიან მალე თქვენ ცხოვრებაში შემოვა აი ეს ბედნიერება, ეს სიახლეები, ეს სიკეთეები. ეს ინფორმაცია არის თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ. დასკრინით შეინახეთ, ვისაც მოგესურვებათ. მშვიდობა ქონოდეთ, შემოკარგებო, თქვენ შვილებში, თქვენს ოჯახებში. შვილებში, შვილიშვილებში საკუთარი თავი არ დაგვიწყნოდეთ და შეიყვარეთ საკუთარი თავი. არ ღირს არავისე დარდი და დეპრესია და გადაჭარბებული ფიქრი. იფიქრეთ თქვენს თავზე. სამყარო ზრუნავს ჩემზე. მოდით ეს გაითავისეთ რაღაცნაირად და ყოველდღე რამდენჯერმე უთხარით საკუთარ თავს, რომ სამყაროს ვუყვარვარ მე. სამყარო ზრუნავს ჩემზე ყველა დონეზე. და იმ მიმართულებით, როგორც არის საჭირო ჩემთვის, ჩემი სულიერი განვითარებისთვის, ჩემი კარგად ყოფნისთვის. მიხვდით, ხომ? ასე რომ აი ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა აი ასეთი იყო, ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, აი სასწრაფო ინფორმაცია, რაც უნდა გცოდნოდათ თქვენ. თქვენთვის გაიშალა ოშოძემ ტარო.
მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერ ინფორმაციას, შვენიერ ინფორმაციის სანაცვლოდ. ხოლო რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომელი აპლიკაციაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ზოგს უნდა უშუალოდ მოსვლა ჩემთან ბინაზე. ამასთან დაკავშირებით გეტყვით, შემოძვირფასებო ჩემი არხის გამომწერებო, რომ არანაირი განსხვავება არ არის. არანაირი განსხვავება არ არის აი ესე ონლაინში და პირადად მოსვლას შორის. ურთიერთ ენერგიების გაცვლა ასედაც ხდება და ისედაც ხდება. ინფორმაციების გაცვლა გამოცვლა ასედაც ხდება და ისედაც ხდება. ხომ გესმით? ეს სხვა საქმეა, ხო, თუ თქვენ არ გინდათ რომ ვიღაცა მოგისმინოთ, თუ გინდათ რომ უშუალოდ ჩემთან ისაუბროთ, ეს უკვე სხვა საკითხია. მაგრამ მანდაც არის გამოსავალი, ვისაც არ უნდა მაგალითად რომ ვინმე მოუსმინოს, მობილურ ინტერნეტს ირთავენ და ქუჩიდან ან პარკიდან, სარეკრეაციო ზონიდან, ასე ვთქვათ, დასასვენებელი პარკებიდან მესაუბრებიან და ასე შედგება ხოლმე ჩვენი საუბარი ტაროს გაშლა. ასე რომ აი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ადგილზე მოსვლას. პირიქით, მე თუ მკითხავთ, არც არის სასურველი აი ესე ადგილზე მოსვლა. რატომ იცით? ტაროლოგისთვის ეს ცოტა მეც სიმძიმეს წარმოადგენს. ერთის მხრივ ის რომ იხარჯება და ტაროსთან ერთად ტაროლოგის ენერგიაც მიდის და მეორის მხრივ ის რომ უშუალოდ შემკითხველისგან შეიძლება მოხდეს ტაროლოგის ბიოველის დაბინძურებაც. ასე რომ აი არ არის გამართლებული. მე პირადად ამის გამო ვიკავებ თავს, რომ არ მოხდეს ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა და ენერგიების დაბინძურება. ასე რომ კარგად გამიგეთ. არ არის განსხვავება ონლაინსა და აი ესე მისვლა-მოსვლას, აი ესე ადგილზე მოსვლას შორის ტაროს გაშლაში. არ არის განსხვავება. უბრალოდ უფრო დაცულები ვართ ადამიანები აი ამ მხრივ, მეტი არაფერი. კარგით, მადლობთ რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.